მაგარი ხედი რა. გასა უგეთოს. Შეკვეთილია ვითომ ტრაქტორი და სინამდვილე ტრაქტორისტობა. ტრაქტორისტობა ყველაფერი უნდა იცოდეს. ტრაქტორი ეს ტრაქტორები შემოვიდა ჩვენ ფართობებში საზოგადოდ ყველა ობიექტებში და გაყოფილი ვართ იქნება და ამავე დროს ძალიან სწრაფად დაითესება კიდევ ყველაფერი კარგად ტკბილად და გემრიელად კეთდება აქ რელიეფი არის ძალიან ცოტა მაგარი რელიეფი ხუნა უჭირს ტრაქტორსაც უჭირს ხუნა და ხარებს თავისთავადაც გოუჭირდებოდა ყველაფერი ეს ერთად რო ავიღოთ აშენ ამ პროგრამის დამაარსებელი და გამომგონებელი. ხალხისთვის არის უებარი წამალი. ხალხისთვის ეს ისეთ რამეს ნიშნავს დიდ შაღავად, დიდ მოპერებას ხალხისთვის. სოფელს უხარია. რო ამოდი, თხნავ, თესავ და ეხმარებით ხალხს. ეს უხარია სოფელს. ამას მომავალი წლისთვის უფრო ენერგიულად შეხვდება ხალხი. არამარტომენ თელესოფლის ყველა მოსახლეს მაყოფილია მივიღეთ ბარათები რასაც ქვია როგორც ხვნის ასევე დადისქვა დაფუერების ბარათების მიღების შემდეგ ჩამოვიდნენ ტრაქტორები მექანიზაციის ცენტრიდან მუშაობენ როგორც დღისით ისე ღამით მადლას მე მადლობა მინდა უთხრა როგორც მექანიზატორებს ისე ხელმძღვანელებს რამეთუ პროცესი შეუჩერებლად მიმდინარეობს